მოგესალმებით, ეთერშია ფარული კონვერტი. Დღეს ჩემი სტუმრის სავარძელს ერთ-ერთი ყველაზე ხალისიანი და ოპტიმისტი ხალბატონი დაიკავებს, რომლის წინაპარი სამას არაგველთაგან ერთ-ერთია. ცხოვრება მისე მოიტანა, რომ მსახიობის კარიერა ბიზნესით ჩაანაცვლა. ნაბიჯები პოლიტიკაშიც გადადგა და თბილისის მერობასაც კი აპირებდა. Თავისი პირდაპირობით განთქმული მსახიობი და ბიზნესლედი ასმა ტყაბლაძე. Გამარჯობათ, მოგწადით. Ო კარგად, კი გახი და მოძა. Ო კარგად დაგახასიათ. Макияჟები. Დავწანდით. Დიდი მადლობა, რომ მოხვედით სტუმრად. Დიდი მადლობა, მოგწესრიგეთ. Მოკლედ სანამ თამაშის წესებს გაგაცნობთ, გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია მაღაზიათა ქსელი ემბაუდი. Თქვენც და მაყურებელსაც მინდა შევახსენო ჩვენი თამაშის წესები. ესე იგი, ეკრანზე გამოჩნდება ხუთი თემა, რომელიც ჩვენ თქვენი ცხოვრებიდან ამორჩიეთ. ამ ხუთ თემაში არის თითოში 300 ლარიანი კითხვა, რომელზედაც წესით პასუხის გაცემა არ უნდა გაგიჭირდეთ, რადგანაც თქვენს წარსულში იმოლება მისი პასუხი. აი, ბოლოში კი გელოდებათ 5000 ლარიანი ფარული კონვერტი, სადაც თქვენი ცხოვრების ყველაზე დაფარული ამბავი წერია. თუ ამის შესახებ ქალბატონი ასმათი მოინდომებს საჯაროდ, რომ ისაუბროს, ჯილდოდ მიიღებს 5000 ლარს. მაშ ასე დავიწყოთ და მოდი ვნახოთ თემები ეკრანზე. მსახიობის საკერავი მანქანით. უპარტიო აქტივისტი. ბრძოლა სახალხო არტისტების წინააღმდეგ. საოცნებო ქალი. გადამრჩენელი. როგორ მოგზონთ თემები? შვენიერი. მაშინ მოდი აბირჩიოთ პირველი თემა და დააჭირეთ ღილაკს ხელი. ბრძოლა სახალხო არტისტების წინააღმდეგ. ო! პატარა ანონს გავაკეთებ მაყურებლისთვის. თეატრალური სამყარო ცნობილია თავის ინტრიგებითა და დაპირისპირებებით, თუმცა ამის სააშკაროზე გამოტანას ბევრი ერიდება, როდესაც საქმე უსამართლობას და სხვების დაჩაგვრას ეხება, ქალბატონი ასმათი არ უშინდება დაპირისპირებას, თუნდაც სახალხო არტისტებთან. სწორედ თქვი? არამარტო ჩვეულებრივ სახალხო საბჭოთა კავშირში, სახალხო კავშირში. როგორ მოხდით თეატრში? სკოლაშივე უკვე ისეთი ის ქონდა მიდრეკილება ამ საკითხის მიმართ, რომ უკვე იყო საუბარი, რომ მე მსახიობი გავხდე. მაგრამ ცოტა პაუზა მქონდა სკოლასა და სამთეატრო ინსტიტუტს შორის. რომ დედა ჩემს უნდოდა ძალიან, რომ პედაგოგი ყოფილიყავი ფორტეპიანოსი და იმის ხათრი დავამთავრე მუსიკალური სასწავლებელი. და პარალელურად მუშაობდი 14 წლის ასაკიდან. როდესაც დავამთავრე მუსიკალური სკოლა დუშეთში, დუშეთის მუსიკალურ სკოლაში პედაგოგად დავიწყე მუშაობა. 14 წლის ასაკიდან? და 14 წლის ასაკიდან მუშაობა. სასწაულია. და 14 წლის ასაკიდან მათ ჩემი საკუთარი შემოსავალი. აი ახლა მე და თქვენ შორის არის ძალიან სერიოზული დამთხვევა უკვე. მე 14 წლის ასაკიდან პირველ ფილმში რო გადამიღეს, მუშაულობდი ფულს. ნახოთ კიდე რამდენი დამთხვევა. მე დედას უთხარი, რომ მე ხლა მინდა თეატრალურ ინსტიტუტში და ეს ხო იცი, რომ ჩემთვის ძალიან აუცილებელია და ძალიან მინდა. სკოლაში მივიღე ოლიმპიადაში მონაწილეობა, ერთხელ, მეორედ მივიღე პირველი ადგილი საქართველოს მასშტაბით. დასკვნით კონცერტზე, ოპერის თეატრში, მხატვრული კითხვის ოსტატის წოდება. დიდი დიპლომი და დიდი. საქართველოს მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე მივიღე თბილისის მასშტაბით პირველი ადგილი და მე იყო უკვე რესპუბლიკის მასშტაბით ოპერის თეატრის სცენაზე და აი პირველი ჩემი შესვლა მარჯანიშვილის თეატრში იყო სკოლის მოწაფემ. წავიკითხე კსამისის ყაყაჩოები. თქვენი პირველი როლი თუ გახსოვთ თეატრში? თვალი პატიოსანი იმებოდა ესეთი სპექტაკლი გურამ ფანჯიკიძის პიესის მიხედვით და იქ იყო ესეთი როლი მაგდა ბრეგვაძე დამწყები მსუბუქი ყოფაქცევის ქალიშვილი. აი კიდე მეორე დამთხევა. მეც ვითამაშე ერთ სპექტაკლში მსუბუქი ყოფაქცევის ქალი ჩვენს სადიპლომოში. რატომ გამოგიშვეს თეატრიდან? რატომ მე მითხრა ხელმძღვანელმა მაშინდელმა, რომ გრძელი ენა გაქვსო და მეტი ჩარახარო. ეს ჩემი მეტიჩრობა გამოიხადებოდა სხვის დაცვაში. მსახიობების დაცვაში და სიმართლის თქმაში. რაც თქვენი ხასიათის ძალიან სერიოზული შტრიხია და ამაზე კიდე ვისაუბრებთ, საიდან მოდის ეს ყველაფერი? ეს არის ჩემი ცხოვრების კრედო. სიმართლე
სიმართლის ბრძოლა ადამიანის არ დაჩაგვრა მე ასე კი არა რომ ჩაგ რომ ჩხუბი როა რო იყო ბიჭები და შევსწრებიბა ჩამდგა რა და გამიშველა ამდენად წინაპარი სამასი არაგველთაგანი მუშაობს ეს ყველაფერი მაინტერესებს რატომ დაუპირისპირდით Otar mı göre de kutsas, ayar şekilde. Am kılas ahalın kuar, istan da perisper. Simartle, iseti didi zala. Arasot eser meşiniye simartle. Medo desat martali var, maşin vibrzuy. Da ro desat visal martal adam yan, ikat zali enzliyeri var. Da bin daha iyi tabi taşım tuhaşı. Eli, ozat kut medikatsi yeri var. Ozat kut medikatsi, otar mı göre de kutsas istan. İrvelat ozat kut medi, meri am brzoliza, mis meri. როგორც იქნა თავრობა გვარები და სახელები ძალიან ცნობილები დააბრუნეს ცირცხვილიაო და 14 მსახიობი და თქვენ ამასობაში ატეხეთ მთელი ამბავი რაგა კი მაგრამ მე არ დავბრუნდებოდი მაინც არა მაგრამ თქვენ რა გააკეთეთ ის მოგვიყევით რა გავაკეთე და სასწრაფოდ იმ დღეს სია რო გამოაკრეს იქ რო აი ეს ხალხი დარჩა და დანარჩენები სახში წადითო გადავკეთე მარჯანიშვილის თეატრის ქუჩა ჩემი მანქანა დავაყენე პირველი, მეორე მსახიობს თქვენ მეორე შენ გააჩერე და დავდგეთ ამ მანქანის წინ. მანამდე დაურეკე CNN, BBC, Reuters, RT-რიც იყო აქ ისედი ქვეყნის ვიღაცები იყვნენ, თქვენები პირველები მოვიდნენ, ყველა მოვიდა, ყველა პირ რუსთავი ორმა ძალიან კარგად გააშუქა და ძალიან ხარში მედგა. და დავკეთეთ ეს ქუჩა და ჩემ მანქანას ცოტა მირტყმული ჰქონდა და ის ჰქონდა გაკეთებული შპატზე ძახიან რა ფეტრა. ამ დროს ჩემ მეზობელმა გამოიარა მანქანა და შეხედა და იმას ეგონა რომ ავარია და ეს ხალხი სამიტოა შეკრები და მე არ ჩანვარ მანქანა არის და ასმათი როგორ არის აი რომ მოცვიდა მთელი ეს პრესა ტელევიზია თქვენ გეხარ შუაში და იძლევით ინტერვიუს ინტერვიუს ყველა თქვენ უკად განან გაგდებული მსახიობები და რას ამბობთ რას წყვებით რომ არასორად გაგუშვეს არასორად გააკეთეს და ბევრი მარა მეკრე გამოჩნდა რა იყო არასორი და რა იყო იმიტომ რომ ჩუმჩუმა თეატრის ხალხი მოდიოდა აი ეს არის აი ეს არის აი ეს ვინც არ გააკეთეთ ისინი ჩუმაძე იმიტომ ყველა სიმედი ქონდა და მართლა დღემდე არც არ მითქვია ვინ იყო ჩემი შიგრიკი. კანონიერი ქურდივით. ვინ იყო ჩემი შიგრიკი? ეხთ ყველა თქვენ არ მოდიოდა. ყველა ჩემ შენ მოსაგვარებლად. შენ თქვი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვიტყვით. მე ვიტყვი რა თქმა უნდა და სასწაული ამბავია. ო, ცუდი ამბავი იყო, ცუდი, მაგრამ ძალიან მხარი დამიჭირა ბევრმა ნორმალურმა. მაგრამ თქვენ არ დაბრუნდით თეატრში. არა. და მაინტერესებს გურანდა გაბუნიასთან დაპირისპირების მიზეზი და თუ დღემდე გრძელდება. სხვათა შორის ცუდი ურთიერთობა, რასაც ქვია. მე ძალიან მეგობრობდი სოფი კოჭიაურელთან, მზია მახვილაძესთან, ბევრ სხვა სამხიობებთან, ნატურებთან, ჩემთან, მაგდა და ასე შემდეგ, მაგრამ გურანდას აი ძალიან ახლო მეგობრობა არა, მაგრამ ლია კაპანაძეს ძალიან ახლო მეგობარი და ცუდი ურთიერთობა არ მქონდა. იმიტომ რომ არავისთან არ მქონდა ცუდი ურთიერთობა, ახალგაზრდა რომ მივედი, როცა ვიყავი თეატრში, მაგრამ აი ამ ამბის მერე ძალიან დაუპირისპირდით, იმიტომ რომ ჩარეული იყო რა. რაღაც ამბები იყო. მაგრამ ეხა როგორ ახათ ერთმანეთს? არაფერი საერთოდ როგორ. არაფერი ხო? აბსოლუტურად. მაგრამ კიდევ ერთი ხმაურიანი დაპირისპირება, რომელიც ქეთიდოლიძეს უკავშირდება. ამის შესახებ გვეტყვით ორსა. რაშია საქმე? იცით იქაც ხო? ნუ იქ იყო ისეთი სიტუაცია, რომ როდესაც თეატრმა მიიღო და დაფინანსება ბიუჯეტი, რასაც ქვია. კარგი. მაშინდელი დროის იყო 170000 და გახდა 980000 და ნუ ასეთი ის როა ამ პერიოდში მოხდა ისე რომ ხალხს უთხრეს რომ გაგიყინათ ხელფასები და არა გაგფული და ამ დიდი ფულის დროს მე იქიდანვე მოვიდა ხმა თეატრიდან რამოდენიმე ადამიანი მოდიოდა და თვითონ ხმას რო ვერიღებდნენ მე მეუბნებოდა ეს მოხდა ეს იქნებ შენ თქვა ხო ის როგორც არის ხოლმე ამბავი მომიტანე საბუთებისა და წერია რომ დააფინანსა თეატრმა ფესტივალი ქეთიდოლიძის მიერ წარმოებული და ასე შემდეგ და ასე რომ სულ დააწერეს თვითონ ფესტივალს მაგრამ სინამდვილეში ცოტა მისცეს და აი ამ საქმეში იყო გარო ეს რომ თქვი და გამოვაშკარავი უკვე დავპირისპირდით ხო ბუნებრივიც არის და მე რაღაცა სხვათაშორის მე არ მიყვარს ესე პირდაპირ ეთერში დაჯექი და უთხარი და გითხრა და გალანძღე არას ერთი შემთხვევა იყო ეს ქეთიდოლიძის ესეც არ ვიცოდი რომ უნდა დამჯდარიყო თორე არ დამჯდებოდი იქ არ მე ისე შემიძლია უფრო უთხრა ვიდრე ახლა სახალხოთ დაუწყო და როცა იმან მომაყენა შეუწყო ახლა არ დავიხებ უკან
არ მინდა დარჩეს თაბეშტილება თითქოს თეატრი მხოლოდ დაპირისპირებების ადგილია. აქ დიდი მეგობრობაც იციან. ასმათ ყაბლაძის ჯგუფელები და უახლოესი მეგობრები იყვნენ და არიან კიდეც. ნანული სარაჯიშვილი, ამირან ბუაძე და გია ფერაძე. ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი და ტრაგიკული პიროვნება ჩვენს კინო და თეატრალურ სამყაროში. საინტერესოა როგორ გაიხსენებს ქალბატონი ასმათი მასთან მეგობრობას. გია ფერაძე იყო ფერბერტი. არაჩვეულებრივი იყო გია ფერაძე. უნიჭიერესი, როგორც მსახიობი, როგორც სცენარისტი, როგორც რეჟისორი, ხილთაქებებს აკეთებდა, სცენარებს წერდა, ლექსებს წერდა. არაჩვეულებრივად ნიჭიერი, მრავალმხრივად ნიჭიერი ადამიანი. ხილთაქება ახსენეთ, რას ნიშნავს ეს? ხილთაქება ეს ხდებოდა ინსტიტუტში ესეთი საღამო, შემოდგომაზე, რომ მივიდოდი ინსტიტუტში, ხილის ვითომ დღესასწაული იყო ხილის. და ჩვენ ვიყავით, ვინ ქლია, ვინ ატამი, ვინ ვაშლი და ასე შემდეგ. და ამ სცენარი დაწერა და ერთი ადგილი იყო ესეთი მაშინ საბჭოთა კავშირს და ჩინეთ შორის რაღაცა ის იყო უსიამოვნება და იყო ისეთი რომ აი ომი ცხوار დაიწყებოდა რაღაც ესეთი ის იყო და გია ფერაძე დეპეშა წაიკითხა გარდაიცვალა ატამი და გამოგზავნა დეპეშა იქიდან ჩინეთიდან რომ მაგის სიკვდილი გვაკლდა ჩვენ ეხლა რაღაც ისეთი ტელეგრამები გაიკითხა რომ რაღაც საოცრებები გააკეთა. ახლა სტუდიაში შემოვა თქვენი და გიას უახლოესი მეგობარი მსახიობი ამირან ბუაძე. გთხოვთ ბატონო ამირან. გამარჯობა, დავგზავნით. ეს არის ჩემი მეგობარი უახლოესი. მა ასე მეგობარი. რამდენი წელია? 66 წლიდან ვარ მეგობარი. აუ, რა მაგარი მეგობრობა. 66 წლიდან რო ადამიანი. 52 წელია. სასწაულია. ჩემზე უფროსი ერთი წლით თქვენი მეგობრობა. ეხლა ეკრანზე ერთი ფოტო მინდა გაჩვენო და მაინტერესებს ამ ფოტოს გადაღების ისტორია. აი. აუ, ოჰო. ბუაძე, სარაჯიშვილი. სარაჯიშვილი და სად არის ეს ფოტო გადაღებული? სად არის? ფუნიკულიორზე ორზე. შენთან არის ხო? რუსთაველის თეატრის იუბილეს შემდეგ, იუბილეო იყო 100 წლისთავი რუსთაველის თეატრის. აგარ მაქვს. ფუნიკულიორზე იყო ეს და იქავარდ გადაღებული. ძალიან მაგარი ფოტოა. ძალიან. და ახალგაზრდა ვარ. და ახალგაზრდა ულამაზეს ეხაც მშვენიერი ქალბატონი და მე მინდა კითხოთ ერთი რამ. მე როგორც გავიგე, ქალბატონი ასმათი უამრავ მამაკაც მოსწონდა. სულ ბრძოლა ჰქონდა. რატო? რა უნდათ? რაუნდოდა და ლამაზი გოგო იყო, თეთრი გოგო იყო, ქერა, ცისფერთვალება და ოჰო, ნახე რა ლამაზი. მეტი რა, მეტი რაუნდოდა. და მერეთ ისე. უნდოდა დასმათისთან? მერე თქვენ ნიცოდით. მაგრამ ეგ როგორი კერკეტი კაკალი იყო, ფეხი არ ჩაურიდა ბევრს. როგორი მეგობარი იყო და არის ქალბატონი ასმათ ყაბლაძე. გეტყვი ჩემოია, ასმათი არის ძალიან დიდი გულის ადამიანი. ადამიანი თუ კარგია და ხედავს რომ ის დადებითი პიროვნება გადაყვება თავს. ეხლა თეატრში ხო ბევრს უჭირდა ასმათ, მოდი რა წამომყევი, ცოტა ისეთი გოგო იყო რაღაცა და არის ეხლაც. ასმათ აეს მიჭირს, ასმათ ესმე და ასმათი მიყვებოდა. მაგრამ თუ შეამჩნევდა ვიღაცაზე რომ ის ვიღაცა ცოტა სკოლსკია და რაღაცა. და სად მიყვებოდა? რამე გარჩევები იყო საკითხი? არა, არა, ნუ რაღაცა გაჭირება იყო ვიღაცას ან რაღაცა საკითხები იყო. ასმათი სულ მზად იყო თავის მეგობრებს დახმარებოდა. ეხლაც ესეა. ხო ეგეთი კეთილია ია. მაგდამ დამწარებული ვყავდი მე პირადად. ბევრი მა ჩემნაირი დამირეკავდა ვიღაცა ქალის. ხო. მე ხოიცი. მე უთქმელი ბავშვი ვარ, უთქმელი და. დაგირეკავდათ რისი ხო? ასმათ მე უთხარი ამასთან მქონდა ეს რომანი, ისა, ისა, ისა და მე რიადგებოდა, გავიდოდა ერთო და ამენაჩი. და ისე შეიცუდა ხმას, ბიჭო, ჭამდი რა. კარგი რა. დედას გებისები გამიყვანა ერთი ოჯახ შვიდანიაზე. კარგი რა. კარგი რა, ასე მომასვენე რა. აუ, რა მაგარი ღადავი. აი, მე ლენინგრადში. ანგლობდით მოკლედ. არა, ლენინგრადში კიდე ხო მქონდა გასტროლი და ფოეში ვხედავ ღამის 2 საათია. მე ჩამომიყვანა. აჰა. Ya Оля. Ну хорошо, приду, приду обязательно. Это Гоги Келовани. Али საყვარზე მასებიანოქია წესი. Ау, გივი ჩუგუაშვილი. ხო. რა დროს არ იყო ვიდეო გადა? აх, რა გინდათ ეხა ვითომ. Я ведь цитарიელმა ბოშო ვიღაცა ქალმა თან.
Ezek ola çamu giqonat poyeshi. Asit gas ikit gali orga da ikit akonde vait kos paris. Agara kos agara uqebi. Martla. Raga mosakolis. Ara zaman didi maloba chen. Asmate ari jigare. E namdulat. Zalyan didi gulis kali amas venatsvale da. Gaikhare. Minda ro dgheidan erti 100 tseltsadi. İdaro içiyoruz. Amin. Döyden asit bevriye kadar. Asamde. Asamde. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ამირანს უგრობისთვის გაიხარეთ ძალიან სახალისო ისტორიები იყო და გაგაჯანდებოდეთ. აი ეს არის სამაგალითო მეგობრობა. ყველამ დაიმახსოვროთ. ეს მეგობრობა არის სამაგალითო მეგობრობა. ამას ვენაცვლა. თქვენც ძალიან ჯიგარი ხართ რომ მოხდეთ. დიდი მადლობა. ლამაზე ხარ მშვენიერი ხარ. მადლობა. აი აქე თუ იქ. აი აქე თუ. Yes. დიდი მადლობა. რითი დაამახსოვროთ თავი? ელენე ყიფშიძე საიუბილეო საღამოზე თენგიზ აბულაძეს. Ну, თენგიზ აბულაძე თავის მეუღლით ერთად მოვიდნენ თეატრში. Იყო ძალიან კარგი საღამო. Მე ვცეკვავდი ესეთი ცეკვა იმერსთან, მე და ავტომიკაძე და ლენენი ყიფშიძე თამაშობდა კაცს, კარაპეტას. Somek, somek karapeda. Elene vitom miarşi qeboda da zalyan dekolte meçva da am tsekvis dros chota gavsukhtisavi tu ragatsa da ai zalyan meridzeboda su natsnobebi iqon to utsnobebi ro arian maqurebeli nu ras itqvis rasats nu rats unda tva natsnobebshi momerida da khan esev tsekva khan ise rom kezma chota ar itamashos ik scenas da damtavda es gamovedi da mimqavs sakhshi batoni tengizi da chemi mankandis kalbatoni zia ბატონო თენგიზ მართლა კაი საღამო იყო, არა ჩეულებია წავიდა საღამო, ყველაფერი კარგი იყო და ხო ძალიან მოგეწონათ საღამო, ხო კარგი იყო მე. მე შენი მკერდის მეტი არაფერი დამახსოვრე. ეს რა თქმა უნდა, მე უგლესთან და მე უგლესთან დასრები და აბსოლუტურად უნებელი იყო. არა ჩეულებრივი იუმორი ქონდა და ფანტასტიკური. მოდი ნახოთ აი ამ თემის პირველი სამასლარიანი კითხვა. თენგიზ აბულაძე ცნობილ ფილმში ნატვის ხე თქვენც მონაწილეობთ. რომელ ქვეყანაში აიღო ფილმმა პირველი პრიზი ოქროს ჯიხვი 77 წელს? 77 წელს პირველი პრიზი აიღო იტალიაში მე ესე მახსოვს. მოდი ნახოთ სწორი პასუხი. თენგიზ აბულაძემ ფილმი ნატვის ხე გიორგი ლეონიძის მოთხრობების მიხედვით 1976 წელს გადაიღო. 1977 წელს ფილმ სპეციალური პრიზი ოქროს ჯიხვი თეირანის საერთაშორისო კინოფესტივალზე გადაეცა. მერცხლის თვალებას მეთახდნენ. ეხლა კი ბუს გეძახიან. ბუს. დამკნებაც არ მიუგახსა. ხომ ჭკნარი ვარდი ვარ, მაინც ვარდი მქვიან. ხახვი და ნიორი ხომ არ ადეკაჩი. საფუხარო თქვენ ვერ მოიგეთ და სწორი პასუხია ირა რამე მომიგია. მართლა არ მიკვირს ეგ მოგება. წინ წავიწიოთ, შემდეგი თემა ვნახოთ. დააჭირეთ ღილაკს ხელი. უპარტიო აქტივისტი. ქალბატონ ასმატ ყაბლაძეს პაპა ივანე ჯარიაშვილი კომუნისტებმა გადაასახლეს. რა გასაკვირია, რომ მას ამის შემდეგ არასოდეს დომნებია პარტიის წევრობა. თუმცა პარტია და კომკავშირი ქალბატონ ასმატ მუდამ თან გზდებდათ. ეგ როგორ? აი ესე სკოლაში, მერვე კლასში ვიყავი თუ რაღაც, მე უკვე კარგად ვსწავლობდი რაღაცა და წარჩინებული მოწაფე ესე და წარჩინებულს ეუბნებიან, შედი, გახდი მდივანი. გავხდი მდივანი და შევხედე, კი ბატონო მე არც ვიცოდი რატო გავხდი, რაშია საქმე. და ერთ თვეში მივხვდი რომ უნდა რაღაც ტყუილი საწევროები შემეტანა, რაღაც ტყუილი ოქმი დამეწერა, ვითომ კრება ჩატარდა და ეს ტყუილები ჩემთვის ძალიან ცუდი რამეა და არ მომწონს და არ მიყვარს და უთხარი მომხსენი მე. რატომ მე ამას ვერ გავაკეთე და არ გავაკეთებ? ცოტა გქონდა ამაზე უსიამოვნო ის, მაგრამ ხუთზე რო ჩავაბარებდი გამოსას 4 ხომ ვერ დამეწერდი. ვერაფერიც ვერ შემიცვალე და მომხსნეს. მერე იყო ლიმიტი პარტიის. უარი ვთქვი რა თქმა უნდა იმაზე. მე საერთოდ პარტიასთან არაფერი საქმე, იმიტომ რომ პაპაჩემი იყო რეპრესირებული. და დედაჩემი პაპაჩემის გამო სამსახურიდან გამოუშვეს. კი ბატონო, იმ პარტიაში შევიდოდი მე, რომელმაც ეს გაუკეთა პაპაჩემი. კი ბატონო, მაგრამ მაყურებელს ალბათ კარგად ახსოვს, რომ რამოდენიმე წლის წინ თქვენ ქალბატონო ასმოთ ლეიბორისტებში სავანათელაშუმა ქალაქის მერად წარგადგინა და უპარტიო იყავი? არა, პარტიის პარტიით კი არა, ისე წარმოადგინა, როგორც სიმპათია, როგორც ახლო, როგორც მხარდამჭერი მაგათი და ასე წარმოადგინა.
არა როგორც პარტიის წევრი. აა, პარტიის წევრი როგორც არც ამ შემთხვევაში. არა, პარტიაში არ სხვაებად შემომთავაზე, სხვათა შორის, სხვა პარტიებმა თუ ჩვენ. ესე იგი, მრავალ პარტიულ საქართველოში ვერ ჩავანადგავს, ვერ შეგაყვანს. ვერაფრით ვერა, მაგრამ ხალხს უჭერდა ჩალბარდა უჭე. რატომ დაიჭირეს კომუნისტებმა თქვენი პაპა? რატომ დაი? პაპა ჩემი იყო ორი პროფესიის მქონე. ერთი იყო მაიკოპში ქონდა დამთავრებული სატყეო და მეორე იყო ბუღალტერია. Da amjerat rodesas daakaves dushetis bankshi mushaobda tavar kasirat ese tseria im sabuchi rusulat aris glavni kasir da daapatermis rogo vigatsebi kho qavdat kagebes ro unda viqais unda davichirot da unda tkva shenamaze ragatsa kompromati da imas asetis miutania ro shemovida baton ivano მაში ბანკში და სტალინის სურათი ხო მაშინ ბელადების სურათებია კიდე სტალინის სურათიო დაკიდეთ პირით იქითო ესე თქო ამ დროს პაპაჩემი წკვიანი კაცი იყო როგორც არ უნდა არ მოწონებოდა და არ ყვარებოდა ამას არ იტყოდა ესე იგი მოუგონეს ა თქმა უნდა მაშინ ესე იყო უნდა მოეგონა ვიღაცას რაღაცა და ისო დაეჭიროთ ეგრევე დაიჭირეს პაპაჩემი მაშინ და იყო საოცარი მეზობელი რომელმაც დაინახა ამოვიდა და ჩემები გააფრთხილა რო ვანო დაიჭირეს და იცოდეთო თქვენთანაც მოვლენო. აჰა, მეზობელი. არიან ეგეთი და აი ამ დროს, ოდესაც ერთი იყო დამბეზღებელი, მეორე იყო არაჩეულებრი. მესამე კიდე აი ამ ჩორგოლაშვილის, რომელიც ჩვენ თეატრში მუშაობდა, იმისი დედა შევიდა მოსამართლესთან მუხლის ჩოქით დაუჩოქა ფეხებზე აკოცა და უთხრა ეს არაჩეულებრივი კაცია და გეხვეწებით არ დახვრიტოთ. ციხეს თუ მიუშვით არ დახვრიტოთ. და არ დახვრიტეს. დახვრეთ არ მიუსაჯეს და დღეს მე პატრონობ იმათ საფლავებს. ხო, ეს ძალიან ეს გავიგე მე ამ შესახებ მინდა მეკითხა. მე ვიცი რომ თქვენმა ბიძამაც კაგებესთან თანამშრომლობის გამო უარი თქვა. და წავიდა ომში მოხალისედ. ჩამოვიდა. გე მოგიყვი. მოგიყვებით ამ ისტორიას. ბიძაჩემი იყო სამხედრო. დამთავრებული ჰქონდა სამხედრო სკოლა ბაქოში. მის მეგობართან ერთად გარაყანიძე იყო მეგობარი მირიანი. და ეს ფინეთის ომი 29 წელსში და ფინეთის ომში წაიყვანეს. იქიდან რომ ჩამოვიდა, არ ეკუთნოდათ იმათ არც ერთ არც მეორეს ომში წასვლა. განთავისუფლებული იყვნენ, უკვე მოხდილი ქონდა დავიანტი ვალი. დაიბარეს კაგებეში. ამ დროს პაპაჩემი პოლიტიკური პატიმარია და ისეთი უსინდისოები იყვნენ, რომ დაიბარეს და ეუბნებიან გვითანამშრომლეო. ნუ ბიჭაჩემმა იქ უთხრა მოიფიქრებოდა, წამოვიდა და დედამისს უთხრა, რომ დედა ასე მოხდა და ესე მოხდა და მე თი რაღაცა ვიფიქრე და შერას მეტყვიოდა. შვილო წინდებს მოგიხსოვდა დილით. მიდის მანქანა მოხალისეების ომში და ომში დაღუპული შვილი მირჩენია. იმას რა ქვია, დამსმენ და ჩამშვებ შვილსო და ღამე მოუქსო 6 საათზე. ის სხვათა შორის ის მეგობარიც ესევე იმის ისიც მოვიდა და იმან თქვა მე შენთან ერთად და ერთად წავიდა ის არ ვერ დაბრუნდა მეგობარი და ბიჭაჩემი დაჭრილი მიჭრი რაღაცა ასკოლკებით რაღაცეებით ჩამოგზავნდა. პატრიოტიზმი, ვაჟკაცობა, ღირსეული ცხოვრება ასმა ტყაბლაძეს ცნობილი წინაპრიდან გადმოყვა. როგორც უკვე გითხარით, ის გახლავთ 300 არაგულთაგან ერთ-ერთი შთამომავალი. მათ ოჯახში დღემდე ინახება მეფე ერეკლე მეორეს ნაჩუქარი, ვერცხლის ხმალი და სიგელი. რა ერქვა თქვენს წინაპარს, რომელიც აპარიკ? აპარიკ ჭინჭარავ. ჭინჭარავ. მაინტერესებს იმ სიგელში რა ეწერა. განთავისუფლებული აპარიკა ჭინჭარაული გადასახადები. და შესაბამისად ასმა ტყაბლაძეც. ო, რა თქმა უნდა. მოგვიყევთენ როგორ. აი, გახსოვთ ისტორია, შეიძლება თქვენ გახსოვთ. 2000 პირველი წელი, 2002 წელი, რო არ არის სინათლე და რაღაცა სურო დათიშულები და რაღაცა უბედურება ხდება და მე მაღლა ვცხოვრობ ისეთ ადგილას, საიდანაც ჩანს თბილისი, მირეკავს ქვეყანა, გაიხედე საბურთალოზე მოვიდა, მოვიდა სინათლე, აბა გაიხედე ვაჟაფშაველაზე მოვიდა, აი ბოლოში მოვიდა ხე ჩაქრა, ახლა იქ ფარიაში და ნახევარზე ჭავჭავაძეზე, აი აი ეს პერიოდია და გაითიშა ორი დღე გათიშულები, ლიფტი არა ეს არა, გავგიჟდი დაურეკე ამხანაგებს, ამხანაგებმა ხეთ მოიკრი მე გოგოებო და ალბატროსის პირდაპირ ჭავჭავაძეზე გადავკეტეთ ეს ქუჩა. ისევ ქუჩა გადავკეტეთ. გადავკეტეთ ქუჩა. მოვიდა ქვეყანა ხალხი და სხვათა შორის ძალიან ბევრი ხალხი უცბად. იმდენად უკვე ყველა გამწარებული იყო, რომ ყველა უცბად და მეხვეწებიან და აბა პარლამენტში წამოდი და იქ შეხვედრა და აქ ეს არის, იქ არა. სულ ვარ ტელევიზორში და მე ხედავს ვიღაც.
რამოდენიმე დღის მერე მოვიდა ინკასატორი. Და ქალბატონო, თვითონ თქვენო სინათლის და იმის ფული გაქვთ გადასახდელიო. მოთხარი, მე განთავისუფლებული ვარ გადასახადო. სერიოზული სახით. გაშლიერდა, არავინ არ არის განთავისუფლებული ოფიციალურად. ვინ გაგანთავისუფლა? ერეკლე მეფემ და ერეკლე მეფემ და ხო იცი გიჟებს რომ მეფეებზე აქვს და კი რა თქმა უნდა იფიქრა ეს ქალი ისე გაგიჟდა ელექტრო მის გამო რომ არ არის სინათლე რომ ეხლა მეფეს ნაშვებაო რა მეფე წარმოუდგენია და თუ გნებავს მე უთხარე ეხლა შემო გამოვიტან ხმალსაც და რა ხმალს გამო რა არიდა კი მაგრამ ვერ გიცნობთ ვიხარ. მიცნო მაგე, იფიქრე გაგიჟდაო. გაგიჟდაო. მას ნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა. 26 მაისს თბილისის მერობის საარჩევნო კამპანიის ფარგლებში თქვენ და შალვა ნათელაშვილი მთაწმინდის საზოგადო მოღვაწე და პანთეონში ახვედით. შეგიძლიათ გაიხსენოთ თუ არა რა გეცვათ იმ დღეს? ნაცრისფერი პიჯაკი და შავი შიგ. აი ამ პიჯაკზე რა იყო დახატული? როგორი პიჯაკი იყო? პიჯაკი გაცმეოდა ყველა ვარიანტში. ყავილები? აა გულები ესე? შავი გულები. აა გულებიანიც გაქვთ, ყავილებიანიც გაქვთ. კიდე როგორი გაქვთ? და მინდა რომ მოიგოთ 300 ლარი, მაგრამ ნუ მოდი ნახოთ სწორი პასუხი. ამოვედით იმ ქართველებთან, რომლებმაც ეკლიანი გზა გაიარეს თავისი ცხოვრების. მათი დარდი ფიქრი იყო საქართველოს ბედნიერება. ამ დარდით არიან წასულები ამ ქვეყნიდან, მაგრამ იქიდან გლოცავენ. სამწუხაროდ თქვენ ვერ მოიგეთ 300 ლარი, ეს იყო პეპლებიანი პიჯაკი. კარგით, მოდი წინ წავიციო და შემდეგი თემა ავარჩიოთ. იქნებ ახლა მაინც გაგიმართოთ. დააჭირეთ ღილაკს ხელი. აჰა. სახიობი საკერავი მანქანით. ჩვენ უკვე გავარკვიეთ, რომ პაპამ ჩაუნერგა ქალბატონ ასმათ სამშობლოს სიყვარული. მისგან მემკვიდრობით გადაეცემა ღირსებისა და სამართლიანობის განსაკუთრებული და გამძაფრებული შეგრძნება, მაგრამ არის კიდევ ერთი ნიჭი, რომელიც ქალბატონ ასმათს ივანე პაპასგან ერგო. რა ნიჭზეა საუბარი? კერვა და ძალიან კარგი კერვა. მეცხრე კლასში შევიკერე ისეთი კაბა, რომ მეზობლები მოვიდნენ და მე შემიკერეო მითხრე. და საინტერესოა, თქვენ უიჯეკი და უყურებდით გასწავლი და თუ ისე ზეპირად? არა, არა. არა, ის თავისთვის კერა და მე უყურებდი და მე ამდი მე რომ ვიყიდე ნაჭერი და დავჭერი, დედაჩემა მითხრა გააფუჭებ, გაგაუში გააფუჭებ და პაპა შემაუთურა გაანებეთავი. ორს გააფუჭებს, მესამეს გააკეთებსო. არ არა, მიეცი ოფლება პაპა მომცა. ქსოვა საიდან გაისწავლე? ქსოვა მეზობლის ქალს შეხედე რომ ქსოვდა. შემოვედი და ვიყიდე სასტრაფოთის საქსოვი ჭირები და დავიწყე პირად კითხე როგორ უნდა დავიწყო პირველი ის მეთქი როგორ დავიწყე ქსოვა და რა ქსოვდით 90-იანებში ხო თქვენ ვიყიდით ამ ინსტიტუტში თეატრალურ ინსტიტუტში რომ მოვიქსოვე ორი ჩალი ორი კოსტიუმი თავისი ქვედა ბოლოთი და ზედა პიჯაკი პიჯაკი მოქსოვე ორ ბორტიანი ეხლაც მიკვირს მე ხელით და როდესაც გიჭირდათ იმ პერიოდში ხომ ქსოვდით და ქსოვდი და ვკერავდი და ვყიდიდი კიდევ ერთი დამთხოვე მე და თქვენ შორის. ორი წლის წინ მე და ერთი გოგონა ქსოვდით ძალამას გადასაფარებლებს და ვყიდით, იმიტომ რომ ფული გჭირდებოდა. ეს იყო ორი წლის. მე ფარდები შემიკერია, კარგი ლამაზი ფარდები, თეთრეული და გაგვიყიდია. მე და ჩემ მეგობარს. და რა ნიჭიერი ქალი ძანდები? ძალიან ლამაზ თეთრეულს. აი ეს მაკმანები. მომინდება და ვაკეთებ. ან შევხედავ და ვაკეთებ. მადამ კონცერტი ვინ შეგარქვათ? მადამ კონცერტი პაკისტანში შემარქვეს პაკისტანელებს. პაკისტანში რა გინდოდათ? აი მე რა მინდოდა და ძალიან დიდი გაჭირვება იყო, ყველა სახსოვს ეგ, არც არაფერი არ იყიდებოდა, არც არაფერი არ იყო თბილისში, უკვე ყველაფერი დახლები იყო, ცარიელი საჭმელითაც, დასასმელითაც, აი ბავშვის ფეხსასმელი იყო თუ ჩასასმელი იყო, რა იყო? და შეხეთშორის ჩემი თეატრის მსახიობი შვილი რომელიც დადიოდა იქ იმას ვკითხე რომ რას აკეთებ რას დადიხარ წამოდიო მითხო ძალიან კარგია და წამიყვანა იმან წამიყვანა და შუა საკე კონცერტი გქა თქვენი პაკისტანში ჩასვა პაკისტანის ამბავია ძალიან სასაცილო უკვე წარმომიდგენია ხო და ну ეხლა ამიყვანა და რაღაცა დილით ხომ კარგ ხასიათდება 2 საათამდე რეპეტიციის პერიოდი. მაშინ თეატრში ვიყავ. რეპეტიციის პერიოდი როა ძალიან კაი ხასიათდება ყველაფერი და 2 საათიდან უკვე მინდა დავისვენო. აი მაშინ მინდა ძილი ღამე არა. აი მაშინ ცოტა შუა დღის ძილი და 2-დან ესე 7 საათამდე. მე სპექტაკლი დროალი და უკვე კაი ხასიათდება. ეს არის არტისტის საკრები. თეატრის საკრები. თქვენი ციკლი გაქვთ. თეატრის საკრები ესე არის და
ამ დროს დავწავედით ამ ბაზრობაზე ვართ და როგორ არ ვარ იცი ნეტა დავწეს ამ მე და დავიძინო ეხლა არაფერს ვერ ხედავ მეკითხებიან ეს კარგია კი კაი არც უყურებ რა ეს გამოდგება კი როგორ არ გაია და ასე და აი ყველა თავს უქნევ და უცბად ჩართო ვიღაცა მუსიკა შალახო და უცბად გამოფხილდი დავდექი გადასწარე ხასიათი იმდენ სცენის დრო დადგა ჩემი დავიძი დავინახე ჩემებური რაღაცა და თადის დრო ქუდიიდო რაღაცა იქაური ქუდი თავის პეროებით და იმეებით დავიხურე ეს ქუდი და შენ დაუგარ მეუთხარი და აბა ჩამოუვარე რა ბაზარი ეს არის ჩემ ჩემებს ეუნებ ეს არის ჩემი სპეციალობა ეგ არაა იქ ყიდვას რა სამწუხაროა რომ მაშინ არ არსებობდა ტელეფონები რომელიც იღებდა ამ ყველაფერს მე დამარქვეს იქ მადამ კონცერტ ერთმანეთზე და ხანდა მოგროვდა მთელი ბაზრობა იქ იყო დაარწეს და დიდი ამბით მიყურე სასწაულია კარგით მოდი ვნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა მაღაზიათა ქსელ ემბავუდისგან თქვენ მონაწილეობდით მარჯანიშვილის თეატრის სპექტაკლში ეზოში ავი ძაღლია შეგიძლიათ გაიხსენოთ როდის გამართა ამ სპექტაკლის პრემიერა ეზოში ავი ძაღლიას პრემიერა გამართა 1960 17-ში მოდი ვნახოთ სწორი პასუხი სპექტაკლი ეზოში ავი ძაღლია მარჯანიშვილის თეატრში რეჟისორმა გოგი თოდაძემ დადგა მისი პრემიერა 1977 წლის 12 მარტს გამართა აბსოლუტურად სწორი პასუხია და თქვენ მოიგეთ 300 ლარი ეს იყო 1977 წლის მარტი ძალიან სასიამოვნოა კარგით, მოდი წინ წავიწიოთ, კიდე მინდა რომ მოიგოთ რამე თანხა. აირჩიეთ თემა თუ შეიძლება. გადამრჩენელი. 4 წლის წინ ქალბატონი ასმათ ყაბლაძე ამერიკის შეერთებულ შტატებში გასაგზავნებლად ემზადებოდა, როდესაც გაფრენამდე რამოდენიმე საათი დაადრეს სახლში შემთხვევით 30 წლის წინ დაწერილი წერილი იპოვნა. წერილის ავტორი სესილია თაყაიშვილი იყო, ადრესატი კი ქალბატონი ასმათი. Ну ეს წერილი არ მახსოვს, იმიტომ რომ წერილები სხვა დროსაც დაუწერია რაღაცა, მაგრამ დამყავს, რომელსაც უყვარს ამ ყველაფრის შენახვა. ვემზადები, ესე იგი, ხოიც წასვლის წინ ღამე უნდა გავფრინდი დილიდან, ბავშ რა უნდა დაუტოვო იმას, რა უნდა ის, რა უნდა გადავიხადო, რა უნდა გავაკეთო ერთი ბარი, მეორე ბარში გადასახადე იქის იმას, რა უთხრა ამას, რა ამ ყველაფერში საკუთარი წამალი წიდვა დამავიწყდა, მაგრამ ყველაფერი დავალაგე და დამდევს ჩემი და მეუბნება რომ სესილიას წერილი ვიპოვე და ისეთი წერილია წაიკითხე რა გეხვეთ. დამაცადე არც ძალიან წავიკითხავ და ვერ მოვიცა. მოიცა კარგი წავიკითხავ მე გირიმდე სამ წასვლამდე მოვასწორმეთ მაგის საკითხო და კითხულობ წერილს. რა წერილი? Ну იქ საქმროს ეძებს ჩემთვის. სესილია ვერას ვერმისუ. მაგრამ ყველა ცოლიანია. როგორც ყოველთვის. აჰა. ჩემთვის ვინც უნდა მოიძებნოს, უკვე ცოლიანია და ასე შემდეგ და რაღაცა სახუმარო წერილია და ბოლოს მეუბნება, არ დამიტოვო გეხვეწები ჩემებს მიმიხედეო. ჩემ ოჯახსო და მე ყოველთვის ხომ მივდიოდი და რაღაცა რო იყო, ყოველთვის რაღაცა პრობლემასაც ხომ ხანდახან მეჭრიდი, რაღაცას რო იტყოდე. ამ დროს ოჯახმა იცის რომ მე არა ვარ თბილისში უკვე წავედი. არ ბოლო დროს უთხრა და ორ დღეში მივდივარ, მაგრამ დღეს წავედით უგუშინ არის ძიან და თუმე რაღაცა პრობლემა აქვს, რომელიც მე უნდა ვიწოდე და მე უნდა გადავჭრა. მაგრამ არ გონი ვარ აქ. დავრეკე რომ იცით რა მეთქი, ბებიას თქვენი სესილას წერილი ვიპოვე და ნახე რას წერს მეთქი. ვაიმე, შენ აქ ახარ რომ შეგჭირდებიო სასწრაფო. აღმოჩნდა რომ მართლა მე ვიყავი საჭირო და მე გადავწყვიტე ის. რაღაც პრობლემა იყო ოჯახში და გაოცებული დავჭით მეც და ისინიც. რომ სესილიამ გვიკარნახა იქიდან. იმ დღეს 35 წლის მანძილზე ეს წერილი სად იყო არ ვიცოდით. და თქვენ აღარ გაფრინდით ამერიკაში? მე გავფრინდი. ძალიან მაგარი ისტორიაა. თქვენ ასევე სამი ბავშვი ყავთ გადარჩენილი. სამი ბავშვი. ქალბატონი, ახალგაზრდა ყმაწვილი კიდე. რამოდენიმე ზოგი არ მახსოვს, მაგრამ მე გამახსენდება ხოლმე რაღაცას რომ უი ესეც ხოჭი მაგს იმაშია. ერთი იყო ჩემი მეგობრის მარიკა ცაგარელიშვილი, მეორე იყო მსახიობია მაჭარაშვილი ირაკლი, მესამე იყო მეზობელი გიორგობიანი იყო ჩემი მეზობელი, ჩემ თავზე მეცხრეზე მე ვიყავი და მეათეზე ისინი.
ესე იგი მივდივარ თეატრში რეპეტიციაზე. ესენი ცხოვრობენ პირველი ეს მარიკა ცაგარელი მეოთხე სარდი მე მესხრეზე. Da დავაჭირე პირველ ხელი რომ მივდივარ თეატრში. Თუმცა მეოთხეს მივაჭირე ხელი მათ სარწუს. Მოდით შევიხედავ მე. Აი რატო გავაკეთე არა? არ გითხრა. არ ვიცი ღმერთმა მიკარნახა, რაღაცა ძალამ მიკარნახა, რაღაცა ჩემთვის განსაკუთრებულმა სიკეთემ რომელიც მე შემიძლია იმან მიკარნახა თუ რა იყო. Şimdi gava gekarebi gıyakonda da heda barşu gadak iduli ayvanze da da eset imaşeba kana ops. Da kikiden kali kuyruş barşu da eseni samzare uluşu lapara gobe nara peri arasmı. Şumat avedi ro pehak repitro barşu argaya goda arga da miwe di avi kuanı da meri ama tradge dava gine zarmı gidgeni atalım. Ayset es, gremde mi obne bacem mi gubariro? Esegi şenga da mı? Çin eşvili şenga da mı? Sağolsun. Me ore, iyi ve çem mi mi gubari arari hatta is karbatoni Irakli dede, mesre sartuzi işin çorbik stumrat mi ve dirat kma onda da, ben sadar Irakli metki de, bezep samzare olur şu şeydi, işte sarari gada ki dolu mesre de ikure be oka. Ah seçumati katsa ama bu kani gada var. Mesame, Mertho, şen sahalsu ve natsuali, madlop trom gama ketebine ez. Mesame, viqurebi meçhre sartulidan da mesmis bavşu ishma zemot. İsi sağat kutu yek tutuliz bavşu. Şev xede de işiz gadmok iduliye de uiqureba. Da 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 ეს მოვიფიქრე. ბებოზა დაუძახა, ბებოს დღე დაადგა. ბებოს დღე დაადგა და მე ხვეწა. შენი ჭირი მე ჩემ შულს არ უთხრე, ერთადერთი შვილი იყო. ეხა რო გაიგებს? ეხლა უკვე დიდი ვაშკაცია, ის ხალბატონი აღარ არის. ეს დიდი ხნის ამბავი. მუცოში უცნობი ქალი როგორ გადაარჩა? აი ესე წავედით შატილში, ჩემ ქალიშვილს უნდოდა ერთო არდოჩი წასვლა, მაგრამ მე დამეზარა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი გზა არის და ძიმე გზა. Hadi şen mi utkara emin o midiye mi? Meri bolos tükürü. Ha, abi de tabi metsam. Çam da gavi keçi de çam ceki metsam ankan aşı. Mek dğe de amadga izi rak rak itko a çabu kuan. Magram, kav çeriz mutsostan esko sağut. Sağut. Da modi aval mi etkizi. Gay bavşo bir darbiye nağatsa iki tağı edersiz. Dedat kuyru sadarim. Gizse bu git kula. Raşima interesse mi? Oy raşi. Arbit. Dedi avatarı yok. Zaten ben avatarı var yok. Çem gayi kuca, çem şişirin. Şevedi, raşir de. Eri tonik yak, da çıkayı bulayım. Argit, saydan da ad ginet. Kamu bir kone. Davat yöne, todu az klinikaşı. Kada var çinet, iz kalvat. Da Avrupa şey, ahalgazda bir şey. Kartveli, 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 kartveli. İbare bu da kayıp da. Vay, meragatsa, avuriye etmane çimem gönü, sasmeli da izda. Tuhay gürze rogur muhta. Ertat tutavedit, ert simaşı bir kavit. Ko. Dadaşa kobakidim, tagu kana, rağatsa miti. Şesakvedrat, ozakuti dekembris. Şevkli tam dekembris, mesakşi çamamıydı, bavşuydu, kola çavideydik. Da ise indi gönüye ro çavideyin gazartobat. Me bavşu patarayı koçem, tam ona çavedit sakşi. Mesmiz kartulat, keviz, mişölet, giyya mokuda. Çem tabzı, sakturmuş da. Çav kete pancere bir bavşu yargı da var des. Oyla fe da uqarı satanmaşıp da ekhla ve moval dedi. Da avdi var da ivas kısa şey utkari. Portiyes ro gamo izahe sastarapo. Avet kurari gidiye şavi. Çalşı rağatsa çavri avi ghe rağatsa cevi çazin azin şi minakhi. Eymas mu uqoli, amas mu uqoli. Bak ete bama zomit har kambi kete. Xelon nursun tkvas. Oyla fe piri ga uge, ena da uçire. Am xelon nursun tkvas. Ama uşva rağatsa ama uysun tkvas. Ne orada mele vatsudi çemiç kuyut jangvat. Rağat rugut nakhe. CPR çek. Amdos movida e çavudgas es rağat zayqvanes da nu zayqvanes zayqvanes nu esegi tu movida mes ori dgis mere da am gogonas vekitxebi meugles mitkha tken aritsit ra sakme ge imat gvitxes oro imas utkharit madloba iman gadaarchina 20 tsutis mere movedito da twini 7 tsuts tsleb jangbadis gareshi imas ro es ar gaiketebina es bichi igupebodao es gvitxes iko oi mera kai agmerto ro gadaarcha tkva da itsit amas zma uke ერთი გარდასწვილი ყავს და მისი მშობელიო იქნებოდა უბედურზე უბედური ეს ერთადერთია. ხო ხო საუბრობთ რაღაცა და შენ მეთქი სად მუშაობ ამ გოგოს ვეკითხები. იმან იცის რომ მე მსახიობი ვარ, მაშინ თეატრში ვარ. შენ სად მუშაობ მეთქი და მე კარდიოლოგი ვარ, რეანიმაციაში მუშაობ. შემამაცხოლებულო მე უთხარი, შენ რო კიოდი? ისეთი კივილი ვიცი არაჩვეულებრივი. და რატო არ შეიქნა? ისე დავიბენიო რომ შენ სწორად აკეთებდი ყველაფერს. Მე უთხარი გეკარნახა მაინც რაღაცა გეთქვა. ის მარტო კიოდა მიშველეთ, მეტი არაფერი. ის კარდიოლოგი და
Me psakhiobi da ishviatad moizebneba adamiani, romsats amdeni siketea gaketebuli, amdeni gadarchenili qavs, magra me isats vitsi ro tkve ragatsa zhan utsnauro sizmrebi gap. Ai sadgatsa moxta ragatsa da me agerva, tkvat ai getqvit magali, telavshi gardaitsvala uakhlovesi megobari chemi da zalyan akho zmakatsi, chemi shota gabelaia, turme gardaitsvala 12 saat. Itsit romeli? Gakhas mama. Gakhas mama, ikro tamashobs. Ki ki mashi. Arjur gamopenashi Valodia Jinjaradze. Valodia Jinjaradze is 12 საათზე რაღაცა თურმე წინა დღეს ნასვა მიიღო, მე აღარ დალიე ვერ დავლე ცუდათავარო და როდაელია გაიხსნებოდაო, ის გაგვებია თუ რა იყო. ინფაქტით გარდაიცვალა. მე არ ვიცი ეს ამბავი, არიან სპექტაკლით არიან თუ კონცერტით ჩასულები თელავში, თელავში მომხდეს და დი ღამე ხედავ სიზმარს. ეს უკვე კვდარია, მაგრამ მე არ ვიცი. სინამდვილეში არ. სიზმარს შოთა მოკდა გაბელაია, ვიღაცა მეუბნება. აი და ვტირი სიზმარში. Da deda çema qira, de ra gatirebs tu gamaqvida. Vaime metki sizvari vnaqe ro shota gabelae moguda da. Nu geshiniao, ragats amoben pirikit ario. Nu kai, bitom damshvidi da tsxris nakhevarze rekav sesile tagaishvili. Asmato ichi ra moxta, shota gardaitsvalo. Sizmari da es, ai eseti ragatsa khonia ramodenimejer. Ai mezobli sakhli itsoda da sizmarshi khedavdi ro itsvis, gaviqvide da martla itsvis. Saotsreba. Modi vnakhot am temis amaslariani kitkva. Chven misaubrebt Khalbaton Cecilia Taqaishvilze. Itsit tu ara romeli tsnobili britanuli rock jgupis klipshia gamoqenebuli am didi msakhiobis foto. Pink Floyd. Da simghera ari? Mani. Modi vnakhot stori pasu. Cecilia Taqaishvilis randomime tsamiani kadri tsnobili britanuli jgupis Pink Floydis klipshi chans. Absolutura sori mo pasuxia tken moiget 300 lari Khalbatono Asma da es iqo Pink Floydebis simghera Mani da darcha bolo tema davaciro dgilak xeli saotsnebo kali. Ulamazesi Asmat Qabladze taqvaris mtsemulebisgan iqo qovltvis gatamamebuli da უხვი თაყვანის ცვლები ყავდა მას, მაგრამ მისი გულის მონადირებას უამრავი მამაკაცი ცდილობდა, მაგრამ ამას ვერც ერთი ვერ ახერხებდა. მეგობრობაში გადავდიოდი. მეგრევე მეგობრობაში გადაყავდა და რატო? იმიტომ რომ სულცოლიანები სულცოლიანი გასები იყვნენ. რა ცუდია? რა ვიცი, ეგეთი გარეგნობა მქონდა თუ ეგეთი ის მქონდა, ძალიან თავისუფალი რო ვიყავი, რაღაცა ვერ გავიგე რა იყო მიზეზი. მაგრამ მე ვიცი რომ თქვენი პირველი სიყვარული სამწუხაროდ წაიკულოთ და დამთავრდა ტრაგიკული. გაიხსენებთ ამას თუ არ გინდათ ამაზე საუბარი? ძალიან დიდი განცდა იყო ეს გარდაცვალება, ის სიყვარული იყო ძალიან ლამაზი, მაგრამ ძალიან უშუალო, სუფთა და ლამაზი, მაგრამ ტრაგიკულად დამთავრდა და დიდხანს ისიც რა მქონდა, არც მაინტერესებდა ვინმეს მოუწონდი, არ მოუწონდი თუ რა, აბსოლუტურად. და ძალიან ის არის, დიდი ტრამვა იყო მიღებული, ამიტომ აი სიკვდილის უცბად შეგდა. ისგან გარდაიცვალა. ავარია. Და ამის შემი ხო ძალიან დიდხანს იყავი დეპრესიაში და გაგონება არ გინდოდათ მამაკაცს. მე იყო ერთი ჩემი კოლეგა, რომელიც კონდათ რაღაც. ხო, რაღაც სიმპათია. გაბედა, გაბედა და გამოუვიდა. მაგრამ აი ეს ბრაბედის წერა სულ ცოლიან მამაკაცებს უყარდები რა. აი რა არის? მე ჩემი ის არის, იცით რა, რომ მე არაფთან მქონდა ამის სურვილი, რომ ოჯახი დამეგრიებინა. რა თქმა უნდა, თორე რა ვერ შეძლებდით თუ? ხო, როგორც ხები აკეთები, მე რაღაცას ვიზარდი, მაგრამ ეს ჩემი ხელწერა არისო, რაღაცის ფოკუსების ჩადენა, რომ იქნებ როგორმე რა საჭიროა ვიღაცა სხვისი წამოიყვანო. ნამდვილად არ ღირს ესეთი რაღაცის გაკეთება. ნორმალურად ჩემი. თქვენ გარდა ძლიერი ხალი ვარ ძალიან. იმის სურვილი რომ აი სასწრაფოდ ვიღაცა კაცი რამიდგეს გვერდი და ისა, იქით შევილე დახმარება. ეხლა ეს ძალიან მაგარი ტენდენციაა ბოლო დროის. რა შემოგთავაზა ცნობილმა რეჟისორმა გიორგი დანელიამ? გიორგი დანელია ბწყინვალე რეჟისორი, ბწყინვალე პიროვნება. ხშირად ვიყავით ხოლმე მე და სოფიკო მაგათთან ოჯახში, და სოფიკოს დეიდაშვილია ალბათ. და ნუ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ შევხვდით და მეუღლე ყავდა პირველ თუ მეორე თუ სამი მეუღლე ყავდა სულ მეორე. და ხალბატონი ცნობილი მსახიობი რუსი და
Akro iqo chamosuli, shemomtavaz ikneba medashe, no sadgasao aseo lamazato ese meuskari, yumorshi gadavitane, apara lamazat iki taket metki da ase davamtavre es ambavi. Gavida dro ragatsa da kide shevqtit ragats. Mitxe shen arakha tkuyani tali. Ui me rato pirveli gatsio lamas meuneba, mitxe ro aravar tkuyani. Itsi rato shekhab tsakhiobi. Me var kargi tsnobili rejissori. Ay kadınlar sahip çekne boda subiro amistana rejissortan kondos rahatsa patara romani ya. Da imitoru meri şeni kariyerde rahatsa cinçavito da upro karga to vidrero. Mert hari didi madloba mara kariyeriz gulis pes vera pes verga vak etem dimet ki. Ekhla gvaqs ara chovule biro dare kavda Sofi Konstanda chovule bri urtiyo. Ey davi vitsme tegamba. Nu dges Kalbatoni Asmati ari zalyan damoukidebeli uzlieresi Kalbatoni romelsats qavs Kalishvili da Shvilishvili. Tkveni Kalishvili akhnis aris? 31-eshi. Da Shvilishvili 6-shi. Traditsiuli kartveli bebia khart. Eme, gizdebi chem Shvilishvili. Da veravin ver მაკეთებინებს იმას ამ ქვეყანაზე რასაც ეს ხო არა კი ყირაზე შეუძლე დამაყენ არა თქვენ ძანები ურევთ ალბათ ხო იცით არ მიყვარს ძალიან განებში შენიშნებს ვაძლევ და იცი როგორ მაკეთებ ამას მოფერებით ის არა რაღაცა სიგიჟით არა კარგი მოდი ნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა გადაცემაში დაუპატეჟებელი სტუმარი თქვენ აჩვენებთ სათამაშოს რომელიც ბარბარეს ლას ვეგასიდან ჩამოუტანეთ გახსოვთ თუ არა რა სათამაშოა ეს Las Vegas'tan Barbaris çamoutaneme zağlierti da saçsa imiti da isa flamingo. Modi nakhot zori pasukhi. Es me çamoutane Las Vegas'idan ekhla. Flamingo sastumroshi tskhovronde da i flamingo çamoutane Barbaris. რა თქმა უნდა, სწორი პასუხია ფლამენგო და ფლამენგო სადაც ლას ვეგასის სიმბოლო და თქვენ გაქვთ 300 ლარი, თქვენ მოიგეთ 300 ლარი და ჯამში უკვე გაქვთ დათვალა უცებ ხოჭა. კარგი. ჩვენ ახლა რეკლამის დროა, ჩვენ სუმალე დავბრუნდები და ვნახავთ ისურვებს თუ არა ყველაზე ხალისიანი პოზიტიური ასმათ ყავლაძე თავისი ცხოვრების უდიდეს საიდუმლოზე ისაუბროს. ამ კონვერტში თქვენი უამრავი თაყვანის მცემელთაგან ერთ-ერთის ვინაობა წერია, რომელიც ძალიან განსაკუთრებული მამაკაცია და ცნობილია. ძალიან დიდ ამბავს ჰქონდა ადგილი. ისიც რა. აა, თქვენის მამაკაცი გიყვარდათ. კი, რა თქმა უნდა. ფარული კონვერტი ყავეთ ეშე და ჩვენ ყავს უმრად გასაოცარი კალბატონი ასმათ ყაბლაძე. და ჩვენ გვაინტერესებს გახსნის თუ არა ის ეხლა ფარულ კონვერტს ქალბატონო ასმან ძალიან გულახდელი საუბარი ჰქონდა ძალიან მომეწონა თქვენის ყურობა თითოეული სიტყვა რომელიც თქვენგან გადმოდიოდა იყო სავსე სიმართლით არც ერთი სიყალბე ასეთი ადამიანები ნამდვილად ჩვენში არის უკვე ამის დეფიციტი სანამ კონვერტის თემაზე ვისაუბრებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია მაღაზიათა ქსელი ემბაუდი. მაშინ ასე, ჩვენ უკვე გავარკვიეთ, რომ თქვენ უამრავი თაყვანისმცემლები გყავდათ. ძირითადად ცოლიანი თაყვანისმცემლები იყო. ამ კონვერტში თქვენი უამრავი თაყვანისმცემელთაგან ერთ-ერთის ვინაობა წერია, რომელიც ძალიან განსაკუთრებული მამაკაცია და ცნობილია. საკმაოდ ცნობილი პიროვნება, მე არ ვიტყვი რა პროფესიის ადამიანია, მაგრამ ძალიან დიდ ამბავს ჰქონდა ადგილი. მაგრამ თქვენ ის უარით გაისტუმრეთ, იმიტომ რომ იყო დაოჯახებული. გახსენით კონვერტი და წაიკითხეთ მისი სახელი და გვარი. დიდი საიდუმლოებები შეთი არ ამარა აი შეიძლება გაგიკვირდეთ, როდესაც გაიგებთ, რომ ჩვენ ამ პიროვნების სახელი და გვარი გავიგეთ და გვეტყვით თუ არა 5000 ლარი სანაცვლოდ. ისიც რა. მე ხო გითხარით, რომ რადგან ოჯახი ყავდა და ყავს. არ მიყვარს მე, რომ მის რაღაცა შეეხო, ის როცა გიყვარდა. Atışsat çem da imis ojaqsat çem. A, tkvenis mamakatsi giqvardat. Ki, ra tkma.
Dargvetqvit minaris. Mashin kheli ro ar tsamitsde da tsavegit kho dasts'vit es konverti. Ha? Rato davtsvat ikhos. Voy me vigatsa tsaikitkhavs mere chven. Ara ushavs. Tavaria es. Svates eti da me minda gitkhat. Mi ar miqvar satsvlebs ro penia, pena vengaret. Es chota aradila saintebs. Da. Bebia chemi ra shveboda, itsit ro sarets garetsqavda. Iset tetreul sai zezrebs da imas tsin dapenda. Visa romesas vigatsa shekhedavda da. Chota satsvlebs ukaro is aravis arena khali. Garetsqilsats ki. Ise ro storia ro. Ara ri saqiro saqveqnot ilaparako me chemi azri. Ese iqo, is iqo. Ki batono. Ki batono mashin da. Es Ivani choda da mevits. Saqmarisia. Esegi ძალიან ღირსეული ქალბატონია ჩვენი სტუმარი. მე აღფრთოვანებული ვარ. Ну, იმასაც მოგიყვებით, რა იუმორისტვის, რა თქმა უნდა. სიღნახში წაგვიყვანა შარშან ნიკა წულუკიძე, ნანული სარაჯიშვილი მე კიდე ბერტა იცით ვინ დაგვიყვანა, ვინც ვიყავით დარჩენილი ნატრის ხიდანი ქალებიდან. და ის ადგილი დაბათვარიელეთ, სადაც ვიყავით, სადაც ეს იყო გადაღებული და ყველა მითხრო სიღნახში აქო ხალხი წვილებით ჩამოდიან ვინ ჩამოვიყვანო ყველა დახოცი იმ ასაკში მადლობ დატოვეთ დატოვეთ დიდი მადლობა მაშასე ჩვენი გადაცემა დასრულდა ქალბატონმა ასმათ ყაბლაძემ არის სურვა რომ გაეხსნა კონვერტი მაგრამ თულაც არ მიგვისეს მისგან იმიტომ რომ ის ძალიან ღირსეული ქალბატონია და 5000 ლარი სანაცვლოდ ამას არ გააკეთებ და მე დარწმუნებული ვიყავი ამაში მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობები და ვნახოთ ეყოფა თუ არა გამბედაობა ჩვენ შემდეგ სტუმარს და გახსნეს თუ არა ის კონვერტი დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა